საქართველოს საექსპორტო პროდუქციაში მნიშვნელოვანი ადგილი სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებულ პროდუქტებს უკავია. PMCG-ის კვლევის მიხედვით 2008-2018 წლებში სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებულ ძირითად საექსპორტო პროდუქტებს შორის თხილი და კაკალი ლიდერობს, რომელზეც მთლიანი ექსპორტის 5% მოდის. შემდეგ პოზიციაზე კი ღვინოა 4.5%. მას მოსდევს სპირტიანი სასმელები 3.7%. ძირითადი საექსპორტო პროდუქტების ხუთეულში ხვდებიან ასევე მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვი და ცხვარი, რომელთაც მთელი ექსპორტის 1.2% და 0.6% უკავიათ. როგორც ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევაშია აღნიშნული, ცხრილში წარმოდგენილი ყველაზე მაღალშემოსავლიანი პროდუქტების ექსპორტი არასტაბილური ხასიათისაა, რომელიც ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული. მაგალითად, PMCG-ის მონაცემებით წლების განმავლობაში მზარდი საექსპორტო პოტენციალის მქონე თხილის ექსპორტი აზიური ფაროსანასა და გავრცელებული დაავადებების გამო 2018 წელს დრამატულად შემცირდა. ამასთან არასტაბილურია შინაური ცხოველების ექსპორტიც.